რუსეთში ახალ კანონ პროექტთან დაკავშირებით საზოგადოებრივი გამოკითხვა ჩატარდა. ლავადა ცენტრის მიერ მოსკოვში ჩატარებულ გამოკითხვაში მოსახლეობის 51% მიიჩნევს, რომ თავისუფალ დემონსტრაციებში ომონი არ უნდა ერეოდეს. 38%-ის აზრით კანონი მიღებული იქნა იმისთვის, რომ შემცირდეს აქციების ტალღა. ხოლო 17% მომიტინგეთათვის ჯარიმის გაზრდას სამართლიანად მიიჩნევს. ახალი კანონ პროექტის შესახებ ადამიანის უფლებადამცველი საერთაშორისო კომპანია Amnesty International-ი მწვავე კრიტიკას აქვეყნებს და აღნიშნავს, რომ აღნიშნული კანონი ზღუდავს ქალაქების შეკრებების თავისუფლებას. კანონ პროექტი, რომელიც მომიტინგეთათვის საზოგადოებრივი წესრიგის დარღვევის შემთხვევაში ჯარიმების გაზრდას და გამკაცრებულ სანქციებს გულისხმობს, განხილვის პროცესშია.